უკუნი ხამე არ ჩანს არაფერი სიო არ ემარეს გულუხვა დედება ტალღების ხმაური ტკიცე განაჩენი ცაზე სავსე მთვარი მდიდრულად ენთება ვარსკვლავებს ხალისით ღიმილის ჩვევიათ ხედავენ სამყაროს რარიგად მშვენიერს ყვავილთა სურნელი რა კარგი ფერი აქვთ ვერავინ მოშტაცებს ბუნებას სამიერს ნაძვებით სამაყად დამდგარან გარშემო მათი გამოხედვაც ყოფილა რჩეული ყველაფერს იმედით თვალი რომ ადევნო უნდა შეგშვენოდეს სტატუსი გრძნეულის ასეთ გამორჩეულ ბუნების შუაგულს წყვილები გრძნობების სამხელად სტუმრობენ ამ ფერთა მხილველნი ირჩენენ მუდამ გულს მერე მის საკრალურ ხასიათს რწმუნობენ ვაშს რომ გოგოს ხელი კრძალვით უკავია ამ დროს მისი სახე არის ფერმი ხდილი თუმცა გონია რომ უკვე უკვდავია რომ ვერაფერს ავნებს ვერების სიკვდილი მისთვის წუთებია თავგადასავალი გულისცემა ერთი ორად სწრაფი ხდება გოგოსთვის ეს არის მკურნალი წამალი იცის სიყვარული დაუძლევლად რჩება უცხო აღარაა თრთოლა დაგეების მე რამდენად გრძნობენ ფიქრთა დატოვებას ნუგეში იციან თეთრი ღამეების თუმც მაინც ლამობენ დროის გაჩერებას სილამაზე არის მათთვის ბოძებული თუნდაც თვარეს ჩუქი მკრთალად მოელვარე და ეს ყველაფერი იმეც მორგებული როგორც დღის დასასრულს ჯადოსნური ღამე თუ ნამდვილი არის ვერვინ მოერევა ღვთისგან მონიჭებულ წმინდა რელიქვიას შუბზე ამბორი და ნაზიმოფერება კავშირი რომელსაც სიყვარულით